ევროპის გრანპრის ეს ტურნირია, რომ აქ სუსტი გუნდი არ არსებობს. ერთადერთი შედარებით სუსტი არის რუმინეთი. დანარჩენი 11 გუნდი ყველა ისეთი, რომ ნებისმიერთა შეიძლება წააგო თამაში, თუ მობილიზებული არ გახვალ რა. ჩვენ ქვეჯ გუნდს რაც შეეხება, ორი ძირითადი კონკურენტი ყავს, ესპანეთი და იტალია, რომელიც ჰონგ-კონგის საგზურისთვის გვეცილება რა. თან ახლა იცით, რომ დანაკარგები გვაქვს მოთამაშების მხრივ, რომ ლეგიონერებს ვერ ვეძახით იმ ბიჭებს, რომელმაც ამ ორ ეტაპზე მიიღეს მონაწილეობა, იმიტომ რომ კლუბები შეიცვალეს და ძნელი იყო მათთვის ამ სეზონის დასაწყისში კლუბების დატოვება, პლუს დაგვემთხვა კავკასიელების თამაში, რომელიც ყველა მორაგბის ოცნება იყო, რომ ეს მეორე ტურნირზე გასულიყო საკლუბო და ამიტომ მოგვიწია პრიორიტეტის გაკეთება კავკასიელების სასარგებლოდ, ამიტომ ის ბიჭები, ვინც არიან ახლა, მომზადებული არიან, მობილიზებული არიან, მაგრამ ამ შემადგენლობით ჯერ არ გვითამაშია და არ ვიცი ამ დიდ დონეზე რა შევძლოთ რა. მე იმედი მაქვს, რომ ქვეჯ გუნდში ორი თამაში მინიმუმ უნდა მოვიგოთ, რომ გავიდეთ მეოთხე ფინალში. პირველი ეტაპი იყო, როდესაც ლიონში მივდიოდით, მაშინ თამამად დავასახელეთ ჩვენი პრიორიტეტი რა იყო და რისი მიღწევა გვსურდა. მაგრამ გეგმების არევა, იმიტომ რომ ვინაიდან ჩვენ არ ვიცოდით კავკასიელების ვადები, ჩვენ მქონდა რაღაც გათვლა, გეგმა მქონდა, რომ თქვათ, ვიცოდით, რომ შეიძლება ლეგიონერები არ ყოლოდა, მაგრამ ამას გვივსებდა ხმალაძე, რომელიც იმ პერიოდში არ უთამაშია, თოდუა და ეს ბიჭები, გოშა, შკინინი და ციკლაური. მაგრამ ეს რახან დაემთხვა, ამიტომ ეხლა უკვე ცოტა თამამად ვერ ვიძახი, მაგრამ არ მინდა ბიჭები ესე პრესის ქვეშ დავაყენოთ, რომ რაღაც მაინც დამაიც ეს, იმიტომ რომ რაღაც დონეზე უკვე ვართ და მიზანის ნახევრად მივაღწევთ, მაგრამ ნახოთ, ჩვენ წავა თავისუფლად ვითამაშოთ ესები, ჩვენი თამაში რა ნახოთ და რაც გამოვა რა ეხლა რა, ამ ბიჭებს ერთად არ უთამაშია და სერიოზული თამაშები აქვს საკმაოდ რა. რასაც შეეხება ესპანეთის ნაკრებს, ჩვენ მაგისის გამოცდილება გვაქვს, რომ თითქმის ერთ იგივე ნაკრები ყავთ შვიდკაცაში, სულ ერთ იგივე ბიჭები ყავთ, ნუ რაღაცა ალბათ მაგათი ჯგუფი არის რაღაცა 20 კაცი და ამ 20 კაცში ტრიალებენ რა, იგივე ეყოლებათ რა. რაც იტალიას შეეხება, შეიძლება იმედი მაქვს, რომ 1-2 კაცი დააკლდებათ იმის გამო, რომ როვიგოში თამაშობს იქ 1-3 კაცი ან 2 კაცი თამაშობს როვიგაში საკმაოდ ძლიერები რა და მაგის იმედიც გვაქვს, შეიძლება არ ეღნო, მაგრამ თქვენ როგორც იცით, ჩვენს გვაკლია ხალხი, ჩვენ ახლა ეს ფრანგი ლეგიონერები არც ერთი არ ყავს, იმიტომ იქ ჩემპიონატი დაიწყო, ვერცაც ვერ უშვებთ და აქაც ახლა ხო იცით რა, ახლა კავკასიელები თამაშობენ და ოპტიმალური ვარიანტი არ არის ჩვენი, მაგრამ ეს ბიჭები ვინც მოგყვავს, ყველა ძალიან დიდი გამოცდილება აქვს შვიდკაცაში, ყველა საკუთარ ნათამაშები და ყველა შეუძლია კაი შედეგი აჩვენოს. ახლა ნახოთ რა, ჩემპიონატის მერე შევხედოთ.